7 აპრილს მართლმადიდებელი ეკლესია ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხარების დღესასწაულს აღნიშნავს. ამ დღესთან დაკავშირებით საქართველოს ყველა მოქმედ ტაძარში საზეიმო წირვა-ლოცვა აღევლინება. გორის ღვთისმშობლის შობის სახელობის საკათედრო ტაძარში მსახურება მამა საბა კარელიძემ აღავლინა. ბედნიერი დღეა დღესა, ძალიან კარგი დღეა. ხარება გილოცავთ ბრავას და ეს წარით ბედნიერად და ჯამთელად ყოფილი ამ დღევანდელ დღეს. ყველას ვულოცავთ დღევანდელ დღეს. წყენიალე დღესასწაულია, ხარების დღესასწაული და ფარავდესულია საქართველოს. ბრავას და ეს წარით ღვთისმადლი ფარავდეს მთელ საქართველოს. ფიდობა, სიკეთე და სიხარული მოეტანოს დღევანდელ დღეს. ბრავას და ეს წარით დიდი დღეა დღეს, ქრისტიანული მართლმადიდებელი დღეა და ჯამთველობა დღეგრძელობა და უფალ შევთხოვოთ საქართველოს გამთლიანება, საქართველოს ძლიერება, ბრწყინვალება. სიცოცხლე და იბედნიერეთ. ხარება ერთ-ერთი უდიდესი საუფლო დღესასწაულია. სახარების მიხედვით ამ დღეს გალილეის ქალაქ ნაზარეთში ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს მთავარანგელოზი გაბრიელი გამოეცხადა და ახარა, რომ მისგან იშვებოდა ძე ღვთისა და კაცობრიობის მაცხოვარი. დღეს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია აღნიშნავს ხარების დღესასწაულს. ამ დღეს მოხდა მაცხოვრის მოცლადღება. თვითონ სახარების ტექსტი გვიჩვენებს ამის შესახებ. ლუკას სახარება შეგიძლია წაიკითხოთ, რატომ იყო ღვთისმშობელი დაწინდული მართალ იოსებზე. წმინდა წერილი გვეუბნება, რომ ის დაწინდული იყო იოსებზე. და როგორც ამას განმარტავენ წმინდა მამები, მათ შორის წმინდა ეგნატი ანტიოქიელი, ეს მოხდა იმისთვის, რომ დაფარული ყოფილიყო ბოროტი ძალისთვის ხსნელის მოვლინება. სამი უდიდესი საიდუმლო, ეს არის მისი მოცლადღება, შობა და ჯვარცმის გამომსყიდველი ღვაწლი. ამავე დროს უნდა ითქვას, რომ ამ წმინდა ტექსტში ყურადღება უნდა მივაქციოთ ადამიანის თავისუფალნებას. რომ არ ყოფილიყო ყოვლა წმინდა ღვთისმშობლის თავისუფალინება, არ იქნებოდა მაცხოვრის არც შობა, არც ჯვარცმა, არც აღდგომა და რა თქმა უნდა ჩვენთვის არ იქნებოდა ხსნილი სასუფევლის კარები. და ეს გადაწყვიტა ღვთისმშობლის სიტყვებმა, როდესაც მან უთხრა ანგელოს: მეყოსმე შენი სიტყვიერებისა, აჰა მხევალი უფლისა, მეყოსმე შენი სიტყვიერებისა. ანუ საკმარისი არის ის სიტყვა, რაც შენ მომეცი, ღვთის სიტყვა, და მე ამას ვიღებ თავმდაბლობით. ასე თავმდაბლობით მიიღო ანგელოზის სიტყვა ყოვლა წმინდა ღვთისმშობელმა და მას შემდეგ მოხდა მოცლადღება. და სწორედ ამ დღესასწაულს დღესასწაულობთ ჩვენ მართლმადიდებელი ქრისტიანები. მთელ საქართველოს ულოცავ დღევანდელ დღეს, მთელ მსოფლიოს ულოცავ, იყოს მსოფლიო პირველ რიგში მართლმადიდებლურ სამყაროში და მერე არამართლმადიდებლებშიც, რა თქმა უნდა, დღეს შფოთში არის მთელი ქვეყნიერება და ეს სიხარული ყოფილიყვეს გადამდები მათთვის. ქრისტოლოგიაში ხარების დღესასწაული ითვლება კაცობრიობის ხსნის დასაწყისად, საუკუნეების განმავლობაში დაფარული ღვთის საიდუმლოს გამოცხადებად.